ივნისში საქართველოს ეკონომიკა 7%-ით გაიზარდა, მიუხედავად ზრდის ტემპის შენელებისა, 6 თვის ზრდა მაინც ორნიშნა 10.5%. გასულ თვეში ზრდა თითქმის ყველა სექტორში შეინიშნებოდა, გარდა დამამუშავებელი მრეწველობის, მშენებლობის და უძრავ ქონებასთან დაკავშირებული საქმიანობისა. ეკონომისტების და ბიზნესის ნაწილი მომდევნო თვეებში მაღალ ზრდას, წლის ბოლოს კი კვლავ ორნიშნა ზრდის მაჩვენებელ სელის მიზეზი მიგრანტების ფაქტორია, თუმცა აღნიშნავენ იმასაც, რომ მიგრანტების ეფექტი ვერ იქნება გრძელვადიანი. ჯერჯერობით განსხვავებული მოლოდინი აქვს ეროვნულ ბანკს, რომელიც ეკონომიკის მხოლოდ 4.5%-იან ზრდას ელის და პროგნოზი არ განუახლებია. მთავრობა კი 6%-იან ზრდას ელის და ეს პროგნოზიც ჯერჯერობით ოფიციალურად არ განახლებულა. გიგა ბენია მუშაობდა თემაზე და გვერდება პირდაპირ ეთერში. გიგა, საკმაოდ საინტერესოა ის დარგები, სადაც შეინიშნებოდა აქტივობა და არ შეინიშნებოდა, თითქოს უძრავი ქონების სექტორს უნდა ჰქონოდა მნიშვნელოვანი ზრდა. როგორ ხსნიან ეკონომისტები ივნისის ეკონომიკურ ზრდის მაჩვენებლებში გამოვლენილ ტენდენციებს და როგორია მოლოდინები? ანა, სხვათა შორის ეკონომისტები ელოდენ, რომ ივნისშიც 2%-იანი ზრდა დაფიქსირდებოდა და ივნისში ეკონომიკის ზრდის ტემპის შენელებაზე გავლენა იქონია იმ მიმართულებების ზრდის ტემპის შემცირებამ, როგორებიცაა დღგ-ის გადამთვლელ საწარმოთა ბრუნვა და ექსპორტი. მართალია, კერძო სექტორის ბრუნვა გასულ წელთან შედარებით 20.4%-ით მეტია, თუმცა თვიურ წრილში ის შემცირებულია. საბოლოოდ გასულ თვეს ქვეყნის ეკონომიკა 7%-ით გაიზარდა, თუმცა მიუხედავად ზრდის შენელებისა 6-თვიანი მაჩვენებელი ორნიშნაა და იანვარ-ივნისში ეკონომიკა 10.5%-ით გაიზარდა. აღსანიშნავია, რომ ეკონომიკურ ზრდაზე დადებითად მოქმედებს მიგრანტების ეფექტი, რაც დასტურდება იმითაც, რომ თლიანი შიდა პროდუქტის ზრდაზე გავლენა სხვებთან ერთად საბანკო სექტორს, სტუმარ მასპინძლობასა და ტრანსპორტის სფეროებს აქვს, ანუ ფულად გზავნილებსა და ტურისტულ შემოსავლებს. ეკონომისტების ნაწილის მოლოდინია, რომ მიგრანტების ეფექტი გრძელვადიანი ვერ იქნება. ამასთან აღსანიშნავია, რომ ორნიშნა ეკონომიკური ზრდის მიუხედავად ქვეყანაში კვლავ მაღალია სიღარიბე და უმუშევრობა. ტრანსპორტისა და დასაწყობების სექტორში ზრდის ტენდენციები ძირითადად დაკავშირებული იყო საჰაერო ტრანსპორტის ფუნქციონირებასთან, თუმცა ზრდის ტენდენციები შეინიშნებოდა ასევე სახმელეთო ტრანსპორტშიც, ძირითადად ტვირთის გადაზიდვის და შესაბამის მოსახულების გაწევის მიმართულებით. ზრდის ტენდენცია შეინიშნებოდა, როგორც უკვე აღნიშნე, სასტუმროებისა და რესტორნების სექტორში, რაც დაკავშირებული იყო გარკვეულწილად საერთაშორისო ვიზიტორების მიერ განხორციელებული ვიზიტების რაოდენობის ზრდასთან. უმუშევრობა იზრდება, სოციალური, ასე ვთქვათ, დაუცველი ადამიანების რაოდენობა იზრდება, სიღარიბე იზრდება. თუ ეკონომიკა იზრდება, მაშინ ამ მაჩვენებლებზეც უნდა აისახოს, ხო, სადაც საპირისპირო შედეგი გვაქვს და კიდევ იზრდება კატასტროფულად მიგრაცია, ანუ ადამიანები გადიან სხვა ქვეყანაში იმისთვის, რომ შემოსავალი მიიღონ და ნუ ეს ხადია ნათლად დასახავს ქვეყანაში ცხოვრების დონეს. და ამ ყველაფერს ზემოდან დამატებული ის მაღალი ფასები, ინფლაციის მაღალი დონე. ეკონომიკურ ზრდაზე პოზიტიური მოლოდინები აქვს ბიზნესის ნაწილს. კერძო სექტორში აცხადებენ, რომ უკრაინაში მიმდინარე ომის დაწყების დროს არსებული პესიმიზმი ახლა ოპტიმიზმით შეიცვალა და ბიზნესი წლის ბოლოს ორნიშნა ეკონომიკურ ზრდას ელის. იმას, რომ კომპანიების განწყობის ის არმა დადებითისკენ გადაიხარა, ბოლო დროინდელი კვლევებიც მოთმობს, სადაც ბიზნესის მოლოდინები დასაქმებასთან თუ მოთხოვნასთან დაკავშირებით დადებითია. ბუნებრივია, კერძო სექტორის ნაწილისთვის ახლა მთავარი იმედი მიგრანტებია, რომელთა ეფექტის გრძელვადიანობა ბუნდოვანია. ჩვენი მოლოდინია, რომ როგორც ინდუსტრია, ასევე ეკონომიკა და ყოველთვის ვაკავშირებ ხოლმე ინდუსტრიასა და ეკონომიკას, იმიტომ რომ როგორც წესი, ლუდის ინდუსტრია და კარგი ინდიკატორია სხვადასხვა ეკონომიკაში, ზუსტად მიუყვება ეკონომიკის ზრდას. რომ მცირედი ცვლილებებით 1%-იანი დევიაცი დანარჩენი, ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენ კარგად ვუყურებთ, მივდივართ წლის ბოლომდე და ახლობით 10%-იანი ეკონომიკური ზრდისკენ, უბრალოდ ინდუსტრიის ზრდისკენ და ეს საშუალებას მოგვცემს დავასკვნოთ, რომ ეკონომიკა 3%-ით გაიზრდება. რაც შეეხება ადგილობრივი თუ საერთაშორისო ორგანიზაციების პროგნოზებს, პირველ რიგში მთავრობა წელს მინიმუმ 6%-იან ზრდას ელის და პროგნოზის გადახედვას დაანონსებული აქვს. ეკონომიკური ზრდის 5%-იანი პროგნოზი 4.5%-ამდე შეამცირა ეროვნულმა ბანკმა, რომელიც პროგნოზის გადახედვას არ გამორიცხავს. სავალუტო ფონდის მოლოდინია, რომ წელს ქვეყანაში ეკონომიკა 3.2%-ით გაიზრდება, მსოფლიო ბანკი 2.5%-იან ზრდას ელის. რაც შეეხება ეკონომისტებს, მათი ნაწილი ვარაუდობს, რომ საქართველოს ეკონომიკური ზრდა ორნიშნა იქნება, მინიმუმ 10%-იანი, რასაც ასევე იზიარებს TBC კაპიტალიც.
ბევრად უკეთესი ეკონომიკური ზრდა გვაქვს ვიდრე ბევრ ქვეყანას სოფლიოში და ეგ კარგი არის. აქ ბევრი საქართველოს პატარა ეკონომიკა და რაღაცა ნებისმიერ ფაქტორს შეუძლია რომ ითამაშოს დადებითი როლი ზრდის მიმართულებითაც და ზიანის მიმართულებითაც რა თქმა უნდა და აი რაღაცები ანუ საგარეო ვაჭრობა არის გაუმჯობესებული 20%-ზე მეტი 25%-ით და ასე შემდეგ. ბევრი ისეთი ცვლილება მოხდა რასაც არ ველოდით, ან ტურიზმის დიდი ნაწილი აღდგა, ასევე ეს გზავნილები, ფულადი გზავნილები. როგორც უკვე აღნიშნეს, საქართველოს მთავრობა პროგნოზის გადახედვას ჯერჯერობით არ ჩქარობს. მთავრობის ოფიციალური პროგნოზი წელს ეკონომიკა 6%-ით გაიზრდება, თუმცა როგორც უკვე გითხარით, ხელისუფლება გეგმავს მომდევნო თვეებში პროგნოზს გადახედოს.